აი საკუთარ თავს დავაკვირდებით, როდესაც ჩვენს გარშემო რაღაცა ხდება, ჩვენ ყოველთვის რაღაცაზე რეაგირებას ვახდებთ. ეს ბუნებრივია. როდესაც ადამიანის გარშემო რაღაცა ხდება სწრაფად, ადამიანს აქვს სწრაფი რეაქცია. სპონტანური რეაქცია, მოდი ასე ვთქვათ. ეს სპონტანური რეაქცია ყოველთვის ნაკვებია საკუთარი სიმართლით. გახსოვთ იაკობ მოციქულის სიტყვები, რომ აზროვნებაში კი სწრაფი იყავით, მაგრამ სიტყვაში და საქმეში იყავით მძიმე, ჩვენ პირიქით ვიქცევით. ჩვენ აზროვნებაში ძალიან მძიმენი ვარ და სიტყვაში და საქმეში ძალიან სწრაფები ვარ. ამიტომ ჩვენი სპონტანური რეაქცია სიტყვით და საქმით არის ხოლმე ძალიან სწრაფი და ეს სისწრაფე დაფუძნებულია იმაზე, რომ მე გამზადებული პლასტარმი აქვს ჩემში ამ ჩემ ქმედებას და სიტყვას. ეს პლასტარმი გამზადებული არის საკუთარი სიმართლე. მე ვერ ვასწრებ გაანალიზებას და საფრთხე სიმართლე როგორია? საფრთხე სიმართლე ხო საფრთხეა და საფრთხეა მე რა ვიცი? როცა მე რო ეს ვიცოდე, მამაო ჩვენოში ხომ არ ვითხოვდი ყოველ დღე რომ იყავნება შენიო, ჩემთვის ეს პრობლემა, ჩემთვის ეს უნდა ვევედრებოდე ღმერთს რომ ჩემ მე ვაცნობიერებდე და ვიცოდე რა არის საფრთხეა და ყოველას გამოგვიცდია ეს. მე ხლა რასაც ვლაპარაკობ, ვისაც პრაქტიკული სულიერი ცხოვრება აქვს, ის ძალიან კარგად გაიგებს ამას. და ვისაც პრაქტიკული სულიერი ცხოვრება არ აქვს, არაფერს თქმას მნიშვნელობა არ აქვს და მე ვარაუდობ რომ ჩვენ ვცდილობთ რაღაცა პრაქტიკულად ვაკეთოთ, ამიტომ ძალიან კარგად გვესმის თუ როგორი მავნებლობა აქვს საკუთარ სიმართლეს ჩვენთვის, როცა მას სპონტანურად ვავლენთ ყოველგვარ გარეგან გამოვლინებასა და გამაღიზიანებელს. და საკუთარი სიმართლე, რომელიც ეფუძნება სწორ რელიგიურობას, მეტნაკლებად ხო ახლა კაცის კვლელები არა ვარ და რაღაც საშნელებს არ ვაკეთებთ, ამიტომ ჩვენი რელიგიურობა მეტნაკლებად სწორია, მით უმეტეს თუ ცოდნაც რაღაცა გვაქვს. ცდილობთ ზნეობრივად ვიცხოვროთ, განათლებაც ჰქონდეს. ეს საკუთარი სიმართლე ამას რო ეფუძნება, ეს ნიშნავს თუ არა იმას, რომ კმაყოფილი ვარ ჩემი სიმართლით და ჩემი მდგომარეობით თვით კმაყოფილებიდან გამომდინარე სიმართლეა. ეს არის პატიმოყარებაზე, საკუთარ სიმართლეზე, საკუთარ თავდაჯერებულობაზე აღშენებული სიმართლე. და სადაც საკუთარი პატიმოყარეობა, თავდაჯერებულობა, საკუთარი თავით ტკბობა, იმიტომ რომ კარგები ვართ რა, კარგები ვართ. სიმდაბლეს ადარის. ჯვარცმულმა ავაზაკმა რატო იცნო იესო ქრისტე იქ სადაც მოციქულებიც ვერ ცნობდნენ. იმიტომ რომ ჯვარცმულ ავაზაკს არაფერი საამაყო არ ქონდა. მას არაფერი კეთილი ცხოვრებაში არ ქონდა. მისი სიმართლე არ იყო მისი საკუთარი სიმართლე არ ქონდა ჯვარცმულ ავაზაკს. ამით იმის თქვა მინდა რომ თუ როგორი საშიშია ჩვენი სიმართლე და როგორ არ გვაძლევს საშუალებას დავინახოთ ღმერთი როგორიც ის არის და ის არის მდაბალი. ჩვენ ეს არ ვიცოდით ხშირად ვამბობ ამას, მაგრამ ის რომ ადამიანად მოვიდა, მე ვიგზელით, მე დავინახეთ, მე განვიცადეთ ბოლოს და ბოლოს. თვითონ გვითხრა ეს, რომ შვიდი ვარ და მდაბალიო. შესაბამისად მორჩილი, შვიდი მდაბალი და გულმოწყალე. მის ქმედებაში ავაზა ჯვრიდა რომ თავის კოლელებზე ლოცულობს. სიმშვიდე, სიმდაბლე და გულმოწყალება შეიძლება ერთ თვისებაში გადმოიღვაროს, ეს არის მორჩილება.